მოგესალმებით. წარმოგიდგენთ 1 ოქტომბრის შუალედური რიგგარეში არჩევნების წინასწარ შედეგს. დათვლილია ყველა 33-ვე საარჩევნო უბანი, შედეგები კი შემდეგია. საქართველოს პარლამენტის შუალედური არჩევნები გორსა და კასპში. ნომერი 41 ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო კანდიდატი გიორგი სოსიაშვილი. 23523 ხმა. ნომერი 34 მამუკა ტუსკაძე სოციალური სამართლიანობისთვის კანდიდატი მამუკა ტუსკაძე. 1562 ხმა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის რიგგარეში არჩევნები, ნომერი 41 ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო კანდიდატი გიორგი მაჭავარიანი, 17430 ხმა. შეგახსენებთ, რომ შემაჯამებელი ოქმები, ისევე როგორც ელექტრონული აპარატებიდან ამობეჭდილი წინასწარი შედეგები, შესახებ ამონაწერი ატვირთულია ვებგვერდზე results.cc.gov.g და ყველა დაინტერესებულ პირს აქვს შესაძლებლობა გაეცნოს მათ. აღნიშნულ ვებგვერდზე მონაცემების ატვირთვა დაიწყო 1 ოქტომბრის 20 საათისა და 18 წუთიდან, ხოლო არჩევნების წინასწარი შედეგები 103 უბნის მიხედვით ცესკოს თავმჯდომარემ საარჩევნო უბნების დახურვიდან 1 საათში წარადგინა. ამ დროში წინასწარი შედეგების გამოქვეყნება უპრეცედენტოა. რაც შეეხება დანარჩენ 30 საარჩევნო უბანს, სადაც კენჭისყრა ამ დრომდე არსებული წესით ჩატარდა, ამ უბნების საარჩევნო ბიულეტენები გაციფრულდა, შესაბამის უსაფრთხო პლატფორმაზე კანონმდებლობით გათვალისწინებულ ვადებში აიტვირთება და ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული მხარისთვის. კიდევ ერთხელ გვინდა მადლობა გადავუხადოთ თითოეულ ამომრჩეველს, ვინც მოვიდა საარჩევნო უბანზე და გამოხატა თავისი ნება, ასევე ყველა საარჩევნო ადმინისტრატორს, რომელთა ძალისხმევითაც საარჩევნო პროცესი მაღალ დონეზე იყო ადმინისტრირებული. ასევე ყველა ჩართულ მხარეს, საერთაშორისო და ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს და მედიას. განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით საერთაშორისო კომპანია Smartmatics, სწორედ მათთან პარტნიორობით და მათი ტექნოლოგიური მხარდაჭერით ჩატარდა გუშინდელი არჩევნები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.